სხვაზე უნდა წავიდე დასასვენებლად. მეგობართან ერთად მივდივარ ჩემნათისავია. კი, ვაპირებთ ბათუმში. მარტო მიდიხარ? ოჯახთან ერთად. აი მე ვერა, მე ისეთ ძალიან ისეთი სამახსოვრო გრაფიკი ვერ ვისვენი ვერა. ამ ჩვენივრად. სადა პირებ? სოფელში. წელს საერთოდ ზაფხულში ვერ ვისვენებ, იმიტომ რომ სწავლობ და ასე რომ ვერსად ვერ წავედი დასასვენებლად. ფასანაურში მივდივარ, ფიზბოლში. ძალიან ასიამოვნე ვარ ფასანაური. და ყოველას ურჩევდი რომ თუ დასვენება უნდა, აი ზღვა მართალია ზღვა კარგია, მაგრამ მთის ჰაერი საუკეთესოა არაბთან ერთად. სამსახურში. სამწუხაროდ სამსახურში. ზღვაზე ვაპირებ წასვლას. ამ ჩვენ 15 წელს. ძალიან კარგად დასასვენებლად. სად მიდიხართ? რავით, მენათესავებთან, სოფელში. სახლში შეულებრიათ. მე ვარ დამსვლელი და ძალიან მიყვარს ახალციხე. რავით, ვწდილობ გავერთო ყველანაირად ბოლომდე. ყანაში გენაცვალე.